ზოგადად, როდესაც ახლა ყველას ყურადღება მობილიზებულია პირველი რესპუბლიკის გარშემო, ყველა ცდილობს რაღაცას კუთხით დაინახოს საკუთარი პროფესიული ინტერესიდან, გაავლოს პარალელები მაშინ რა იყო დღეს რა ხდება, სად შეგვიძლია დავინახოთ მემკვიდრეობა, ან თქვათ არის ხოლმე ესეთი სენტიმენტალური მიდგომები, რომ აი ის თაობა და მაშინდელი სამოქალაქო კულტურა უფრო კარგი ჩანს ვიდრე დღევანდელი, მაგრამ ამის ფონზე თავისთავად გასათვალისწინებელია ის, რომ ეს უცებ საიდანღაც არ ჩამოვარდნილა ციდან, ან 1918 წელს, როდესაც ცხადდება საქართველოს დამოუკიდებლობა, რესპუბლიკა ფუძდება, ამას წინ უდგას მთელი თაობები, ანუ ადამიანების რომელმაც ასე ვთქვათ გადადგეს ეს ნაბიჯი და შემდეგ სცადეს აი ამ პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის აშენება. დღეს ახლა ასე ვთქვათ პოპულარული არის რომ ეს შეფასდეს როგორც დიდი ექსპერიმენტი და გარკვეულწილად ეს მართლაც ესეა, იმიტომ რომ წარმოვიდგინოთ ეს არის 1917 წელი, პირველი მსოფლიო ომის შემდგომი სამყარო, ეს არის ხელახლა სისხლში და ასე ვთქვათ იარაღის კვამლში დაბადებული ახალი წესრიგი, რომელიც ბოლომდე არ არის ცხადი მთელ მსოფლიოში, ინგრევა იმპერიები, მათ შორის რუსეთის იმპერია დაინგრა, ყველაფერი მოიცვა ქაოსმა და საშინელი მასობრივი ტრაგედიები ხდება და ამის ფონზე საქართველოს რესპუბლიკა ჩანს კუნძულად, რომელმაც აი ნაბიჯ შეძლო შედარებით უმტკივნეულად გამოსულიყო ამ ქაოსიდან, შეექმნა დემოკრატიული ინსტიტუტები და დაეწყო პირველი აი ყველაზე მძიმე და საბაზრო ნაბიჯები მომავალი განვითარებისთვის, რაც შეწყვიტა შემდეგ ძალადობრივად მე-11 არმიის ხელით საბჭოთა რუსეთმა, როდესაც მოახდინა 21 წელს საქართველოს რესპუბლიკის ოკუპაცია. და ამ მოცემულობიდან გამომდინარე, თავისთავად ვერც ერთ პროცესს ვერ გავიგებთ, რაც ხდება პირველ რესპუბლიკაში, თუ კი არ შევხედავთ აი წინაპირობებს, რა ხდება მე-19 საუკუნის მეორე ნახევრიდან რუსეთის იმპერიაში, რომლის ნაწილიც არის კავკასია და საქართველო, დღევანდელი გაგებით და ზუსტად ამ დროს მე-19 საუკუნის მეორე ნახევრიდან ჩდება ეს დროში და სივრცეში და ასე ვთქვათ იდეის დონეზე შეგრძნება რა არის ეს საქართველო, ანუ მანამდე ეს ქართველი ერი ეთნოსი არის ფრაგმენტირებული და ამ დროს უკვე სამოქალაქო ცნობიერების დანერგვასთან ერთად ხდება ასევე ნაციონალური გამოგვიძებაც, ეს ორი ელემენტი ერწყმის ერთმანეთს და ამას მოსდევს ფონად მთელი კომპლექსური პოლიტიკები, ასე ვთქვათ, საინიციატივო ჯგუფების მხრიდან, რომ თუ კი ჩვენ გვინდა ვიყოთ ამედროვე ერი, გვინდა რაღაცა არა ეს, ვთქვათ, გახსნილი იმპერია, როგორც მაშინ წარმოედგინათ, ანუ ყველაზე ჩამორჩენილი და რეტროგრადული და აგრესიული სახელმწიფო, არამედ ახალი ტიპის სახელმწიფო, ისეთი როგორც ევროპაშია, მაშინ ჩვენ თავისთავად საკუთარი ძალების მობილიზებით რაღაცების გაუმჯობესება უნდა ვცადოთ. და ყველა ეს პროცესი, რომელიც მეფის რუსეთის საკმაოდ, ასე ვთქვათ, რეპრესიულ სახელმწიფოში მიდის, არა მხოლოდ საქართველოში და კავკასიაში, ზოგადად მთელ იმპერიაში, ხდება შემდეგ აი ამისი ლოგიკური განვითარება უკვე თავისუფალ პირობებში 1917 წლის მერე, როდესაც იმპერია იშლება და აი ეს წნეხი ქრება. თუმცა აი ამ მოცემული მომენტის გამო, რაც არის პირველი მსოფლიო ომი, ამ ძველი სამყაროს ნგრევა და ახალი გამოწვევები, ეს ასე ვთქვათ პოლიტიკები კიდე ტრანსფორმაციას განიცდის და სულ სხვა სახეს იღებს ხშირად რესპუბლიკის უკვე ანუ ახალი დემოკრატიული სახელმწიფოს ფარგლებში. თავისთავად მეც ვეცდები, რომ აი ამ ჩარჩოს ფონზე შევხედოთ, ნუ ჩავთვლით ისე, რომ ეს არის ესე ვთქვათ გადაღეჭილი საკითხი, ჩვენც ახლა პირველ ნაბიჯებს ვდგამთ ამ მიმართულებით კვლევებში, ანუ საიდან ჩდება ეს წარმომადგენლობითობის კულტურა, ანუ როდესაც მოსახლეობა, ცალკეული მოქალაქეები ხდებიან დიდი პოლიტიკური პროცესების მონაწილეები, მათგან გამოარჩევენ და ასე ვთქვათ გზავნიან როგორც საკუთარ წარმომადგენლებს, სპიკერებს, დელეგატებს სხვადასხვა პოლიტიკურ არენაზე, არა მხოლოდ პოლიტიკურს, არამედ სამოქალაქო საზოგადოებრივ და უკვე ოფიციალურ პოლიტიკურ ინსტიტუციებში. ანუ რა არის ამ საკითხის აქტუალობა? ეს თავისთავად უკავშირდება პირველ რიგში ზოგადად რომ ვიცოდეთ ამ დემოკრატიის გამოცდილება როგორი იყო მაშინ, რომ მუშაობდა თუ ვერ მუშაობდა, რა პრობლემები ჰქონდა, რა წარმატებები, ეს არის ზუსტად დღეს ჩვენთვის რა უნდა იყოს მნიშვნელოვანი, რომ შევხედოთ და ჩვენი თანამედროვე სიტუაცია შევაფასოთ კრიტიკულად და მივხვდეთ თუ რა აკლია დღეს ჩვენ საზოგადოებას, რომ გახდეს იმაზე უკეთესი, ვიდრე ეს იყო აი ამ პოლიტიკური ჩართულობის და დემოკრატიის აღქმის კუთხით. და თავისთავად ასე ვთქვათ, მეორე
სტიმულატორი ამ საკითხის აქტუალობის არის აი ეს მითები, რითიც არის საბჭოთა და პოსტსაბჭოთა ძალიან ცუდი, უარყოფითი, ნეგატიური წარმოდგენები, რაც დაგვრჩა ჩვენ თაობას და მით უმეტეს მომავალ თაობას კი ძალიან კაცრად რო ვთქვათ, იწამლება ამ ტიპის მცდარი შეხედულებებით, რაც ვთქვათ ეხება პირველი რესპუბლიკის პერიოდს. აი მაგალითად მე სულ თვალში ხვდებოდა, როდესაც მოსწავლე ვიყავი და მერეც რომ პოსტსაბჭოთა პერიოდში სამწუხაროდ ქართველი ისტორიკოსების დიდი ნაწილი, რომელიც ამ პერიოდზე მუშაობდა, ყოველთვის ცდილობდა უფრო აქცენტი გაეკეთებინა, შეიძლება პიროვნულადაც უფრო აინტერესებდა, უფრო ეროვნული ნაციონალური მიმართულების საზოგადოებრივი მოძრაობები და პარტიები ძალიან ფუნდამენტურად იკვლევდნენ მათ, მაგალითად როგორც არის ეროვნული დემოკრატიული პარტია, სოციალისტ ფედერალისტთა პარტია და ამის ფონზე ყოველთვის როცა ამისი სხვა ალტერნატივა არ არის, არ ჩანს სხვა წამყვანი სოციალ-დემოკრატიული მოძრაობის, თუნდაც ან სხვა სოციალისტური მიმდინარეობების სრულფასოვანი თანამედროვე კვლევები, მკითხველს უჩნდება შთაბეჭდილება, რომ წამყვანი ძალა არის ეს, რაზეც უფრო ხშირად ისმის და უფრო ხშირად არის კვლევა. და სულ ჩანდა იქ წითელ ხაზად, რომ აი როგორი მართლა სერიოზული პოლიტიკური ძალები იყვნენ ესენი, როგორ დაუღალავად მუშაობდნენ წლების მანძილზე დამოუკიდებლობის საკითხის გარშემო ზოგადად დემოკრატიული კულტურის განვითარების და დგებოდა ესეთი შემდეგ ვთქვათ ფორმულა, რომ სამწუხაროდ მასა მათ მხარს არ უჭერდა, რასაც აჩვენებდა თავისუფალი არჩევნები, როდესაც ამორჩეველთა მოქალაქეთა უმრავლესობა ხმას აძლევდა არა მათ, არამედ თქვათ სოციალ-დემოკრატიულ პარტიას. და ეს ყოველთვის ესე მიჩუმათებული ელემენტი იყო, რომ თუ კი ეს ყველაზე ჯანსაღი ძალა, თუ კი მათზე იდგა ყოველთვის დამოუკიდებლობის და დემოკრატიის იდეა, მაშინ რა ჭირს მოსახლეობის უმრავლესობას, რომელიც ხმას აძლევს სხვას, გაურკვეველს. მე რაღაცა ცოტა ელიტისტური სენტიმენტებით ჩანდა, რომ ნუ მაინც მასა შეიძლება გაუნათლებელი იყოს, როგორც თანამედროვე პიონერი ტერმინია, ხალხი ბნელია, მათზე უფრო ზეგავლენას ახდენდა რაღაცა მემარცხენე პოპულისტური ლოზუნგები და ასე შემდეგ. ანუ ეს შობს ზუსტად იმ ასე ვთქვათ ჩარჩოს, რომელიც მე ძალიან ბევრი ცუდი მავნე შეიძლება ითქვას, ესე მითი და სტერეოტიპი გავრცელდა პირველი რესპუბლიკის შესახებ. იმიტომ რომ აი ამ შერჩევითობის გამო არავის არ შეუხედავს თავიდან როგორ ვითარდება ეს პროცესები, საიდან ჩდება, სად ჩდება და როგორ პირველი სივრცეები, სადაც უმრავლესობა მოსახლეობის არა ვთქვათ პრივილეგირებული, განათლებული, თავიდანვე რაღაცა სასტარტო პოზიციების მქონე ელიტური ნაწილი საზოგადოების როგორ ახდენს საკუთარი პოლიტიკური ვთქვათ მოთხოვნების გახმოვანას, არამედ უმრავლესობა 99% უხეშად თუ ვიტყვით მოსახლეობის გლეხები ძირითადად და ქალაქის მუშები და ხელოსნები და ასე ვთქვათ დემოსი როგორ დგამს პირველ ნაბიჯებს საკუთარი პოლიტიკური და სოციალური პრეტენზიების გამოსახატავად და როგორ ახერხებს შემდეგ გახდეს დომინანტი ამ სივრცეში, რაზეც მე ყოველი არჩევნები მოწმობს, რომ წამყვანი ძალა არის ზუსტად დემოსიდან გამოსული პარტიები, რომლებსაც აქვთ 20-30 წლიანი გამოცდილება, ასე ვთქვათ, მასაში მუშაობის და მათი წარმომადგენლობის. ანუ ზუსტად ამაზე მინდა აქცენტი გავაკეთო, რომ ეს პარტიები აჩენენ ზუსტად აი ამ წარმომადგენლობით კულტურას, იმიტომ რომ ეს არის ქვემოდან, ფართო მოძრაობიდან ამოსული პოლიტიკური ორგანიზაციები და არა ვთქვათ ელიტური ჯგუფები, რომელიც მერე ცდილობენ, ასე ვთქვათ, მასაში გავიდნენ და საკუთარი ქსელი გააფართოვონ. მოკლედ რო ვთქვათ, ეს ცდილობები ამ ტიპის მუშაობის ჩდება პირველსავე ეტაპზე, როდესაც რუსეთის იმპერიაში იწყება ძვრები, ანუ ჩდება თაობა, რომელიც არის უკმაყოფილო იმპერიის არსებობის, ახერხებს თვითორგანიზებას, აქვს რაღაც იდეოლოგია და შემდეგ ცდილობს, რომ ამოძრავდეს, რაღაცა შეცვალოს. ეს არის თქვათ ნაროდნიკული ხალხოსნური მიმდინარეობები, რომელიც არის სამწუხაროდ ესე ცოტა მარტივად თუ ვიტყვით ის მოდელი, რაც ეყან თქვი. ანუ შედარებით მეტნაკლებად პრივილეგირებული ფენები, რომელსაც აქვს ხელმისაწვდომობა განათლების, ინფორმაციის, ამ დროს მიუხედავად იმპერიის ჩამორჩენილობისა, როგორც მაშინ ყველა ამბობს, ეს იყო რეალურად პოლიციური სახელმწიფო, ანუ დასამხედროებული პოლიციური კორუფციული უზარმაზარი სისტემა რუსეთის იმპერიის, ამ მოცემულობაშიც კი მაინც საუნივერსიტეტო სივრცე არის
ევროპული, ანუ მისი, ასე ვთქვათ, მიმართულება და მიდრეკილება არის ევროპაზე და ყველა სტუდენტი, რომელიც ახერხებს და ხდება ამ საუნივერსიტეტო განათლების ნაწილი, მერე ნელ-ნელა იწყებს გაცნობიერებას, რომ რა შეიძლება იყოს და რა არის, უჩნდება მეტი ინფორმაცია, ხედავს მათი აზრით სწორი განვითარების მოდელებს, როგორც არის დასავლური დემოკრატიული ან თანამედროვე მაშინდელი სახელმწიფოებრივი მართვის აპარატი იქნება ეს თუ წყობილება და ხედავს რა ხდება მის სამშობლოში. აქ ხდება ძალიან დიდი პროტესტი, იწყება შემდეგ ამ ჯგუფების სტიქიური და შემდეგ უკვე ორგანიზებული გამოსვლები, რაც აჩენს აი ამ პირველ რეალურად პარტიულ ჯგუფებს ნაროდნიკულ ხალხოსნურ მოძრაობაში, რომელიც მერე უფრო რადიკალიზდება და უფრო სხვა მხარეს იღებს. თავისთავად საქართველოს არის ამის ნაწილი, აქაც ჩდებიან ეს ჯგუფები, თუმცა ეს არის ძალიან მცირერიცხოვანი და როგორც თქვით ელიტური. მაგრამ ისინი აცნობიერებენ, რომ მათ მარტო არაფრის შეცვლა არ შეუძლიათ, სანამ მოსახლეობის უმრავლესობა არ ამოძრავდება. ამ დროს ახლად, ასე ვთქვათ, რეალურად მონობიდან გათავისუფლებული ახალი მოქალაქეები, რომლებიც სადღაც 10-15 წლის წინ იყვნენ უუფლებო, ასე ვთქვათ, ყმები, აი ამ უმძიმეს ბატონყმური პირობების ქვეშ, რაც საქართველოშიც იყო და რასაც ყოველთვის ცდილობს სამწუხაროდ ქართული ისტორიოგრაფია მიჩქმალოს და აჩვენოს, რომ რეალურად ქართული ბატონყმური მოდელი არანაკლებ მძიმე იყო, ვიდრე ვთქვათ რუსული ბატონყმური წყობილება. და აი ეს ქართული ხალხოსნური ჯგუფები მაშინვე იწყებენ 1870-იან წლებში მცდელობას, რომ ხალხში გავიდნენ. ანუ აქვთ პრეტენზია, რომ ხალხი გამოაღვიძონ, ხალხმა უნდა შეცვალოს ყველაფერი, მაგრამ მასა არის გაუცნობიერებელი, გაუნათლებელი, ამიტომ ცდილობენ, რომ აი ეს ქსელები გააჩინონ, პროპაგანდა აწარმოონ გლეხობაში, რომ აი ეს ელემენტარული რაღაცა ძვრები დაიწყონ, თუმცა ეს დიდ შედეგს ვერ იღებს ერთი მხრივ იმპერია რეპრესიებით, ასე ვთქვათ, ძალიან ავიწროებს ამ მოძრაობას და თითქმის ახშობს და მეორე მხრივ ეს არ ხერხდება მოკლევადებში. ანუ ეს მოდელი, რომ მოდი რა ჩვენ ვიცით, როგორია ნათელი მომავალი და ეხლა ჩვენ გავალთ, გლეხებს დაველაპარაკებით და პროპაგანდას გავწევთ და უცებ ყველაფერი შეიცვლება, არ ამართლებს. ანუ ესე ვთქვათ, ზემოდან პატარა ელიტური ჯგუფის მიერ ცვლილებების გამოწვევა. ამ ილუზიის ხრევის მერე მოდის ზუსტად სხვა ეტაპი, რაც ცვლის ამ სცენარს, თუმცა ამას გაცილებით მეტი დრო ჭირდება. თუ კი ნაროდნიკული მოძრაობა დაახლოებით 10-15 წლიანი სპექტრი აქვს, უკვე ამისი ახალი ალტერნატივა და შეიძლება ითქვას უფრო სწორი ალტერნატივა, როცა ქვემოდან იწყება დუღილი და შეკავშირება და ეს მერე აჩენს შესაბამის სტრუქტურებს. მოდის 1880-იანი წლების ასე ვთქვათ, პერიოდიდან და უკვე საკუთარ ძალას აჩვენებს 900-იანი წლების დასაწყისში. ანუ 20-30 წლის ფარგლებში იღებს ეს უკვე ხელშესაძაბის სერიოზული ძალის ხასიათს. ამის ფონზე ხა ეს არის უკვე რამდენიმე შრე, სადაც შეიძლება დავინახოთ აი ამ კულტურის გაჩენა, რომ რაღაც დიდ ჯგუფს უჩდება რაღაც პროცედურა და სივრცე არაოფიციალური, სადაც ის მერე იღებს გარკვეულწილად პირამიდისებურ სტრუქტურას, რომ თავისი წარმომადგენლების ჯგუფებს აკომპლექტებს, რომლებიც სხვადასხვა ფუნქციებს ინაწილებენ საერთო მიზნების მისაღწევად. ეს არის ერთი მხრივ ზუსტად აი ამ სოციალური მოძრაობების შიგნით, თუმცა ეს არ არის ერთადერთი და გადამწყვეტი. ამის პარალელურად არის სხვა მიმდინარეობები, როგორიც არის უფრო პარტიული, როგორც ამ შემთხვევაში ვლაპარაკობთ, არამედ უფრო ფართო საზოგადოებრივი, კულტურული და სხვა ტიპის ინიციატივები და ამაზეც ერთი-ორი სიტყვით ვიტყვი, რომელთა მოქოქვა, თანამედროვე ჟარგონით თუ ვიტყვით და განვითარება არანაკლებ დიდ როლს თამაშობს აი ამ კულტურის გაჩენაში და მესამე არის ის რაღაცა თქვა ძალიან შეზღუდული ჩარჩო, რასაც იმპერია აძლევს ამ დროს საკუთარ მოსახლეობას. ეს არის შეზღუდული თვითმმართველობების რაღაცა მოდელი იმპერიის შიდა მხარეებში და განაპირა მხარეებისთვის მაინც სუროგატები ამის. იგულისხმება სოფლის თვითმმართველობის რაღაცა ჩანასახოვანი მოდელი, სოფლის კრების და მამასახლისის ინსტიტუტის სახით და საქალაქო თვითმმართველობები, რაც მე-19 საუკუნის მეორე ნახევრიდან უკვე რამდენიმე მსხვილ და პატარა ქალაქში ჩნდება კავკასიაში და საქართველოში. თუმცა ზუსტად ყველაზე პრობლემური აღმოჩნდა ეს მესამე ნაწილი, რომელმაც დიდად ვერ შეუწყო ხელი აი ამ კულტურის განვითარებას ერთი მარტივი მიზეზის გამო. ქალაქებში ეს უფრო
მუშაობდა ვიდრე სოფლებში, იმიტომ რომ სოფელი იყო როგორც უმრავლესობის საცხოვრებელი ზონა და ასე ვთქვათ, უფრო სახიფათო ცენტრალური ხელისუფლებისთვის, რომ აი ამაზე ძალიან სასაცილო კარიკატურაც არის უკვე 1905 წლის პრესაში. სამწუხაროდ ვეღარ მოვიფიქრე, რომ ეს ილუსტრაცია წამოიღო, წარმოიდგინეთ ესეთი სურათი. რუსის ტიპიური გლეხი დგას პროფილში, მას აშუქებს რენტგენის სხივი და ეკრანზე ჩანს მისი ტვინი. ასე ვთქვათ. და შედან არა ექიმები, არამედ მაშინდელი რუსეთის იმპერიის პოლიტიკოსები და ერთი აღშფოთებული შეშინებული ამბობს. აი ხომ ხედავთ, ხომ გეუბნებოდით, გლეხის თავში ტვინი არ უნდა ამოძრავდესო. ანუ ხედავთ ირონიას, რომ მართლა რეალურად რისი შიში ქონდა იმპერიას, რომ არ აფეთქდეს ეს მასა, რომელიც ჯერჯერობით არის მორჩილი და მართვადი. და ამის გამო ეს სასოფლო თვითმმართველობის სუროგატი შეიძლება დავარქვათ, იყო აბსოლუტურად ფორმალური და მისმა აი ასეთ მდგომარეობაში ჩაყენებამ გამოიწვია საკმაოდ დიდი უნდობლობა ზოგადად აი ამ სახელმწიფო მმართველობის ვერტიკალისადმი მასაში და აიძულა ისინი გადაწყობილი იყვნენ უკვე ან ალტერნატიულ ხაზზე, ან ესე ვთქვათ იატაკქვეშა ფართო წინააღმდეგობის მოძრაობის ქსელში ჩაბმულიყვნენ. ანუ რაში გამოიხატებოდა სოფელს ჰქონდა ნომინალურად უფლება, რომ კრება ჩაეტარებინა, აერჩია მათგან წარმომადგენელი, რომელიც იქნებოდა აი სოფლის თავი, ესე კლასიკური გაგებით და მათი ინტერესების გამტარებელი თემების, ანუ სოფლების კავშირის და მაზრის რეგიონის დონეზე და ასე შემდეგ. რეალურად ეს არის საკმაოდ ნორმალური მოდელი, ხო? სოფელი იკრიბება, ყველას აქვს მონაწილეობის უფლება ქალსაც და კაცსაც, ირჩევს საკუთარ მეთაურს გარკვეული ვადით, რომელიც შემდეგ უკვე წესით ანგარიშვალდებულია მათთან. მაგრამ ეს ამ მოდელს საერთოდ ნიადაგი გამოაცელა იმან, რომ მამასახლის არანაირი რეალურად აღმასრულებელი უფლება არ ქონდა პოლიციის სტრუქტურის იქით. ანუ თუ კი მაზრის უფროსი, შემდეგ მისი ქვემდგომი რგოლები და უკვე სოფლის დონეზე სტრაჟნიკების, ასე ვთქვათ, დონეზე რაღაც არ იქნებოდა შეთანხმებული და მათთან დადასტურებული სოფლის კრების მიერ მიღებული გადაწყვეტილება, რომელიც მამასახლის უნდა ესრულებდნენ, ეს ყველაფერი მთავრდებოდა. და ეტაპობრივად უკვე მე-19 და მე-20 საუკუნის ზღურბლზე აბსოლუტურად ესეც კი საერთოდ ფორმალური გახდა. ანუ ამან საერთოდ დაუხშო როგორც საცობმა გზა სოფელში რაიმე ელემენტარული თვითმმართველობის კულტურის გავრცელებას და საკმაოდ დიდი დარტყმა მიაყენა აი ამ წარმომადგენლობითობის ნორმალურ კალაპოტში განვითარებას, იმიტომ რომ ყველა ხვდებოდა, რომ არ აწყობს ხელისუფლებას ელემენტარული თვითმმართველობის პატარა ჩანასახის განვითარებაც კი სოფელში. ამიტომ ყველაფერი გადაეწყო წინააღმდეგობის მოძრაობის ხაზზე და ალტერნატიულ, ასე ვთქვათ, თვითორგანიზების ციკლზე. ანუ ამ მიმართულებით რა ხდება? მოკლედ რო ვთქვათ, ალტერნატიული თვითორგანიზება, ამაზე ჩვენს ორგანიზაცია სათემო განვითარების ცენტრთან ერთად ქონდა საკმაოდ დიდი კვლევა, ინიციატივების ისტორია საქართველოში 1921 წლამდე და მან მოგვცა საშუალება, რომ ესე მაინც შედარებით ზედაპირულად, თუმცა ძალიან საინტერესოდ გვეჩვენებინა ეს სურათი, როდესაც ფორმალურად სახელმწიფო კეტავს ყოველნაირ ჩარჩოს თვითორგანიზების და ამ თვითმმართველობის ინსტიტუტების განვითარებას, საზოგადოება მაინც ცდილობს, რომ იპოვოს ხრელი და თავისი, ასე ვთქვათ, პროგრამა გაიტანოს. ეს მიდიოდა 3-4 ძირითადი მიმართულებით, ვთქვათ, კულტურული საზოგადოებების, საგანმანათლებლო ინიციატივების ფორმირების, ვთქვათ, საგანმანათლებლო ინიციატივების და სამეურნეო ინიციატივების და იყო მცდელობები აი სუფთა თვითმმართველობის შემოტანის მცდელობის, მაგრამ როგორც წესი ესენი ძირითადად მაინც მერე კომპლექტის სახეს იღებდა, იმიტომ რომ წმინდად მარტო სამეურნეო თვითმმართველი საზოგადოებები როგორც წესი არ იყვნენ, ითავსებდნენ კულტურულ ფუნქციასაც და შემდეგ თვითმმართველობის რაღაც ჩანასახებსაც აჩენდნენ და პირიქით. და აქ რა არის საინტერესო, რომ ჩვენ რომ მე ესე ვთქვათ, პატარა ექსპერიმენტი ჩავატარეთ, ეს არ ნიშნავს, რომ ყველა ამ ტიპის ინიციატივის ისტორია შევისწავლეთ, რაც განვიხილეთ დაახლოებით 20-მდე სხვადასხვა ტიპის თვითორგანიზებული
ჯგუფის თუ საზოგადოების მოქმედების ისტორია მე-19 საუკუნის მეორე ნახევრიდან 1918-21 წლამდე და ეს მე დავშვით რუკაზე გამოჩნდა რა იყო ამ ტიპის მოძრაობის განვითარების ხელშემწყობი. ეს кейსები თანამედროვე ჟარგონზე რო თქვა დალაგდა აი ცენტრალურ ხაზზე საქართველოს რუკა რო წარმოვიდგინოთ. ანუ ეს არის ის ზონა, სადაც დაიწყო დიდი ცვლილებები მე-19 საუკუნის მეორე ნახევრიდან რკინიგზის გამოჩენის გამო. სადაც ამ ტექნოლოგიურმა და ეკონომიკურმა ცვლილებებმა შეცვალა ბევრი რამე, იქ უფრო ადვილი გახდა ამ ტიპის თვითორგანიზებების წარმოშობა. და რამდენად ასე ვთქვათ მოქმედებდა ეს საზოგადოების კულტურაზე მონაწილეობის თავისთავად გასაგებია, იმიტომ რომ ეს არ არის სადღაც ზემოდან სიგნალით გაჩენილი სტრუქტურები, ეს არის აბსოლუტურად არაფორმალური თვითორგანიზების ნიმუშები და მეორე მხრივ არის თითქმის ყველა მაგალითში ემჩნევა, რომ აქ როგორც წესი ინიციატორები არიან კონკრეტული პირები, რომ მაგალითად უჩნდება იდეა ადამიანს, რომ დააფუძნოს სამეურნეო სკოლა, ვთქვათ, ან დააფუძნოს სამეურნეო ამხანაგობა, ან ვთქვათ, სამკითხველო ბიბლიოთეკა, მაგრამ ეს არ იღებს შემდეგ აი ესე ვთქვათ, დიქტატორულ ხასიათს, რომ რადგან მე დავაარსე, აქ მე რაღაცებს წყვეტ. და ამის ყველაზე მკაფიო მაგალითი არის ნესტორ წერეთელი, ჩემთვის, რომელიც იყო ხონთან დიდი ძველი სოფლების კუხის და გუბის თემის წარმომადგენელი, რომელმაც სამეურნეო სკოლა დააარსა, შემდეგ ასე ვთქვათ, მეაბრეშუმეობის განვითარებას ძალიან შეუწყო ხელი, სასოფლო ბანკი დააარსა, ვთქვათ, შემდეგ უკვე ამხანაგობა მეაბრეშუმეობის, რომელმაც ეს მთელი მხარე მოიცვა და ეს იყო იმდენად წარმატებული აბრეშუმის, ვთქვათ, მრეწველთა ამხანაგობა კუხის და გუბის, რომელმაც პირველად გაიტანა ქართული აბრეშუმის ნედლეული როგორც დამოუკიდებელმა, ასე ვთქვათ, კომერციულმა წარმომადგენლობამ ევროპის ბაზარზე და აქედან გაჩნდა უკვე ინტერესი, რომ აი საქართველოშიც არის საკმაოდ მაღალი ხარისხის აბრეშუმის კულტურა და ეს ხაზი საგარეო ვაჭრობის გაიხსნა. და რატო ამბობ ამ მაგალითს, რომ ნესტორ წერეთლის დამსახურება იყო ეს როგორც ინიციატორის ყველა ამ, ასე ვთქვათ, ახალი იდეის დაძვრა, მაგრამ მას მოუწია 1900-იანი წლების დასაწყისში ჩამოშორებოდა თავის თავარ, ასე ვთქვათ, მიღწევას, რაც იყო ეს აბრეშუმის მრეწველთა ამხანაგობა. გამომდინარე იქიდან, რომ ეს იყო, აი ვთქვათ, თანამონაწილეობაზე დაფუძნებული გაერთიანება, სადაც არ შეიძლება ყოფილიყო ყოველთვის ერთი და იგივე ადამიანი ხელმძღვანელი, რომელსაც ყავდა გამგეობა და შიგნით იყო საკმაოდ დიდი აზრთა მრავალფეროვნება და საკმაოდ მაღალი კულტურა არჩევითობის და დემოკრატიის, იმიტომ რომ ესეთი ავტორიტეტული ადამიანი, რომელმაც აი მთელი ცხოვრება ჩადო ამ ინიციატივის განვითარებაში, იმის გამო რომ აცდა მერე ჯგუფის ვთქვათ შეხედულებები ერთმანეთს, ის აღარ აირჩიეს და ამ ამხანაგობამ შემდეგ განაგრძო მისგან დამოუკიდებლობა არსებობა შედარებით წარუმატებლად, მაგრამ მაინც ესეთ პრეცედენტები იყო. ანუ ეს არის ერთი მაგალითი, რომ ამ ტიპის თვით ორგანიზებული საზოგადოებები საკმაოდ ბევრი იყო, განსაკუთრებით განვითარდა ეს უკვე 1910-იანი წლებიდან უკვე კოოპერატიული საზოგადოებების სახით და იმდენად ბუმი იყო ამ, ასე ვთქვათ, კოოპერატიული მეურნეობების, რომ 1916 წლისთვის უკვე მილიონზე მეტი წევრი ყავდა საქართველოში ამ კოოპერატიულ საზოგადოებას, ანუ დაახლოებით ყოველი ყოველ მესამე უხეშად ადამიანი იყო რაღაცნაირად ამ კოოპერატიულ მოძრაობასთან დაკავშირებული. ეს ერთი. ეხლა მეორე მხარესაც შეეხება ეს პარტიულ განვითარებას და ძალიან ბევრი რო არ ვილაპარაკო ამ წინაპირობებზე, ესეც არის უფრო ცოცხალი, უფრო მასობრივი მოძრაობა, ძირითადი წამყვანი ძალა აქ არის სოციალ-დემოკრატიული პარტია 90-იანი წლებიდან 1890-იანებიდან და ეს აჩენს უფრო ცხად და ხელშესახებ, ანუ ინსტიტუციურ გარემოს, მართალია არაოფიციალურს და იატაკქვეშას, მაგრამ სადაც ფართოფენები მოსახლეობის ეჩვევიან აი ამ არჩევითობის პრინციპს, იმიტომ რომ ეს მოძრაობა და პარტია შენდება ყოველთვის ქვემოდან და ამის მრავალი მაგალითია და რაზეც ლაპარაკი შორს წაგვიყვანს, ყველაზე ნათელი მაგალითი ამისი გურია. ანუ გურია როგორც აგრარული მხარე თავიდან არ იყო, ესე ვთქვათ, ესეთი საყრდენი სოციალ-დემოკრატიული მოძრაობის, მაგრამ როდესაც აქ
ამხანაგი სტალინის დამსახურებით 1902 წელს, როდესაც ის იყო ინიციატორი გაფიცვის და მიტინგის ბათუმში და რასაც მოყვა მუშების დარბევა და დახვრეტა და შემდეგ უმრავლესობის გასახლება ბათუმიდან ადმინისტრაციული წესით, ბევრი გურული მუშა უკვე ამ სოციალ-დემოკრატიული მოძრაობის წევრი იძულებული გახდა დაბრუნებულიყო გურიაში და იქაც სახლში არ დამჯდარან, გააგრძელეს თავიანთი მუშაობა და რამდენიმე წელიწადში უკვე დადგა საკითხი, რომ ეს პარტიული სტრუქტურა არსებობს, მაგრამ გურიაში ეს უკვე ისეთი მასობრივია, რომ აქედან ბათუმთან მორჩილებით იქ პროცესების მართვა არ გამოდის, ამიტომ ქვემოდან წამოსული ინიციატივით, რასაც შემდეგ ცენტრალური მმართველი ორგანოები ამ პარტიის დაეთანხმა, რომ ის ცალკე გამოიყო, ანუ გურიის კომიტეტი გაჩნდა, რომელიც მერე დაიქსელა თავისი სტრუქტურები თითქმის ყველა სოფელში. ანალოგიურად მოხდა, თქვათ, დასავლეთ საქართველოს სხვა მხარეებში. თავიდან არსებობდა სამეგრელო იმერეთის კომიტეტი და შემდეგ ის ბუნებრივად გაიყო იმერეთის და სამეგრელოს კომიტეტად, იმიტომ რომ გაძლიერდა ეს მოძრაობა. და აქ თითქმის ყოველი, ასე ვთქვათ, საფეხური აი ამ პარტიული იატაკქვეშა სტრუქტურის იყო დაფუძნებული ქვემოდან არჩევითობაზე. ანუ პირველი, ასე ვთქვათ, საბაზისო ჯგუფები თავის წარმომადგენელს, ასე ვთქვათ, გამოყოფდნენ ზედარგოლში, ასე ვთქვათ, მონაწილეობისთვის და ესე შენდებოდა ეს პარტიული სტრუქტურა. ოღონდ ეს შეიძლება რაიმე განსაკუთრებულს არ ნიშნავდეს ეხა და ესე ვთქვათ, რაღაც გასაკვირი არ იყოს რეალურად, ესე ვთქვათ, დიდი მოძრაობები ესე ეყალიბდება, მაგრამ ეს გახდა საკვანძო საკითხი, რამაც გამოიწვია შემდეგ განხეთქილება საერთოდ ამ მოძრაობაში ჩვენთან 1905 წელს, ანუ ბოლშევიზმი და მენშევიზმი როდესაც გაჩნდა. და მთავარი არსი ამ გაყოფის იყო რა, რომ ბოლშევიკების აზრით ეს არ არის სწორი მოდელი, რომელიც რამეს შეცვლის, ანუ პარტია და ეს მოძრაობა უნდა იყოს მკაცრად დისციპლინირებული და ასე ვთქვათ, მობილიზებული, შედარებით მცირერიცხოვანი, გასამხედროებული ჯგუფი, რომელიც მოახდენს რევოლუციას და შემდეგ გაუძღვება მთელ ამ მასას უკეთესი მომავლისაკენ. და ეს მოდელი სცადეს მათ გაეტანათ უკვე 1905 წელს საქართველოში. მანამდე პარტია არ არის გაყოფილი ორად ყველა დონეზე და მაგალითად თბილისში ამ დროს არსებობს იატაკქვეშა თბილისის კომიტეტი არჩეული სოციალ-დემოკრატიული მუშათა პარტიის. საკმაოდ ბევრი ლიდერი ამ დროს გადასახლებულია და ამ დროს ბრუნდებიან უკვე, როცა ეს 1905 წლების ხელვარება იწყება და ბოლშევიკებმა, რომლებიც ეხლა ხდებიან უკვე ბოლშევიკები, გამოაცხადეს, რომ ჩვენ ვემხრობთ ლენინის ამ ფორმულას, რომ არ შეიძლება პარტია ესეთი იყოს და არჩეული თბილისის კომიტეტი გამოაცხადეს დათხოვნილად და შექმნეს თვითონ, ანუ არა არჩეული, არამედ დანიშნული თბილისის კომიტეტი, აი ამ წესრიგით. რას მოყვა სერიოზული დიდი სკანდალი ამ იატაკქვეშეთში და თითქმის თბილისიდან მოყოლებული შემდეგ, როდესაც გაჩაღდა ეს შიდა პარტიული ბრძოლა, ბოლშევიკებმა ყველგან წააგეს, იმიტომ რომ გამოჩნდა, რომ მასა მთელი ეს ათეულათასობით ადამიანი, ვინც ამ მოძრაობაში იღებდა მონაწილეობას, იღებდა გაცნობიერებულად მონაწილეობას იმ ფორმულის გარშემო, რომ ეს შენდება ქვემოდან. ანუ არ შეიძლება წარმომადგენლები არ იყვნენ არჩეული ზემოთ, არ ქონდეთ შესაბამისი ლეგიტიმაცია და გადაწყვეტილება არასოდეს ზემოდან ქვემოთ არ უნდა მიდიოდეს. თუ კი ქვედა დონეზე გოლებში და ჯგუფებში ეს გადაწყვეტილება არ იქნება გაზიარებული, ასე ვთქვათ, მას საფუძველი გამოეცლება. ამიტომ ეს, ასე ვთქვათ, მიმოცვლა და ინიციატივა ქვემოდან იყო საბაზისო რამ ამ მოძრაობის, ასე ვთქვათ, ფილოსოფიაში, რამაც გამოიწვია გაბატონება შემდეგ ამ პარტიულ სტრუქტურებში ზუსტად ამ მიმართულების, რომელსაც შემდეგ ბოლშევიკები ეძახოდნენ მენშევიზმს. და საქართველოში ეს პირიქით იყო, ანუ მენშევიზმი იყო უმრავლესობა, ვიდრე თქვათ, ასე ვთქვათ, შემდეგგებული ბოლშევიზმი. ანუ ამით შეგვიძლია შევაჯამოთ თუ რა ედგა წინ 1918 წელს საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადებას, აქ თავისთავად ხედველობაში მისაღებია, რომ პარალელურად სხვა პარტიები ვითარდებიან თავისი სხვა იდეოლოგიებით, თუმცა ისინი ხედავენ, რომ წარმატების და ვთქვათ მომავლის ფორმულა არის ეს, ქვემოდან აშენებული სტრუქტურები და ორგანიზაციები, საზოგადოებრივი ინიციატივების მიმართულებით რა ხდება კი ვთქვით და ერთი პატარა საკითხი, რომელიც აქ შემდეგ არის საინტერესო, ესაა უკვე ამ ყევების პროცესში რამდენად ხსნის იმპერია, ასე ვთქვათ, სივრცეს, რომ რაღაც წარმომადგენლობითობა გახდეს ელემენტი სახელმწიფო მმართველობის. ამისი პირველი მაგალითი იყო
1905 წლის რევოლუციის შემდეგ ეგრეთ წოდებული დუმის შექმნა, სახელმწიფო სათათბიროსი, რომელსაც ეძახდნენ ესე ხუმრობით კუდმოკვეცილ, ასე ვთქვათ, პარლამენტს, იმიტომ რომ ეს იყო მართლა არჩეული ორგანო მთელი რუსეთის იმპერიის მასშტაბით, რომელსაც ჰქონდა, ესე ვთქვათ, სივრცე თავისუფალი მსჯელობისთვის და ინიციატივებისთვის, თუმცა მათი მიღებული გადაწყვეტილებები და დადგენილებები არ შედიოდა ძალაში, თუკი მას არ დაამტკიცებდა იმპერატორი და მისი, ესე ვთქვათ, სახელმწიფო საბჭო, რომელიც არ იყო არავისგან არჩეული, ანუ დანიშნული იყო თვითონ იმპერატორის და მისი, ესე ვთქვათ, წრის მიერ. და თავისთავად ყველა ცნობიერებს, რომ ეს არ არის არც დემოკრატია, არც პარლამენტარიზმი, ეს არის ასევე სუროგატი. და არჩევაც კი არ იყო ის, რაზეც უკვე ყველა თანხდება, რომ ეს არის ეგრეთ წოდებული 4 ფორმულიანი სისტემა. საყოველთაო და თანასწორი, ანუ ყველა მოქალაქის მონაწილეობით, პირდაპირი, პროპორციული და ფარული არჩევნები. ეს იყო მაინც წოდებრივ, უბრალოდ ცენზზე და წოდებაზე დაფუძნებული საარჩევნო სისტემა და არაპირდაპირი, არამედ ხმოსნების საშუალებით არჩეული სისტემა. ანუ ყველას არ ქონდა არჩევნებში მონაწილეობის მიღების უფლება, იქნებოდა გლეხებს შორის გარკვეული კურიები, რომლებიც ირჩევდნენ საკუთარ წარმომადგენელს, მერე ეს წარმომადგენელი ხდებოდა, შედიოდა ხმოსანთა საბჭოში, ისინი ირჩევდნენ მე საკუთარი შემადგენლობიდან ხმოსნებს და შემდეგ არჩეული ხმოსნები საბოლოოდ ირჩევდნენ აი ამ, ასე ვთქვათ, საარჩევნო ოლქში წარმოდგენილ რომელიმე კანდიდატს ხმათა უმრავლესობით. ანუ ვერ ვიტყვით, რომ ეს მოდელი არ არის დემოკრატიული, დემოკრატიული შეიძლება იყოს, თუკი ეს საყოველთაო არჩევის უფლებაზე იქნებოდა აშენებული. ამიტომ ძალიან აცდენილი იყო ეს რეალობა, თუმცა იმ ფონზე, როცა მანამდე არანაირი ამ ტიპის პროცედურა არ არსებობდა, ეს იყო საკმაოდ დიდი და საინტერესო ექსპერიმენტი და ამან გააჩინა პოლიტიკურ პარტიებს შორის ძალიან დიდი დისკუსია, რომელიც ძალიან საინტერესო საკითხია, როდესაც ნახულობ მათ პრესაში ჯერ ერთი და მერე მეფის იმპერიის, ასე ვთქვათ, უშიშროების ორგანოები როგორ აკვირდებიან ამ პროცესს, ანუ ჟანდარმერიის და ოხრანკის ოფიცრები როგორ, ასე ვთქვათ, აანალიზებენ დისკუსიებს ამ პარტიებს შიგნით, მიიღონ მონაწილეობა დუმის არჩევნებში თუ არა. არას, ასე ვთქვათ, არგუმენტი იყო, რომ რისთვის ჩვენ ამითი გამოვდივართ გარკვეულწილად ლევის ფოთლის უხეშად, რო ვთქვათ, როლში, იმიტომ რომ ეს არ არის დემოკრატიული საკანონმდებლო ორგანო და მონაწილეობით ჩვენ რაღაც ლეგიტიმაციას ვაძლევთ მას, მაგრამ ეს არგუმენტი გადაწონა მეორე უფრო ჭრელმა არგუმენტმა, რომ რაც არ უნდა იყოს ეს, იქ გასვლა და გამარჯვება და საკუთარი დეპუტატის გაყვანა და თავისუფალი ტრიბუნის გამოყენება, იმიტომ რომ ეს არის ტოპ მნიშვნელობის უკვე ფორუმი, არის ტრიბუნა, რომელიც ჩვენ ლეგალურად გვაძლევს საშუალებას გავახმოვანოთ მესიჯები, რომელიც ამა თუ იმ მოძრაობას აწუხებს და მისი პროგრამის ნაწილია. ამიტომ ეს დიდი დისკუსიის მიუხედავად მაინც უმრავლესობა მიიღო მონაწილეობა და აი ამ მოუფლებობის და შეკვეცილობის და ფორმალურობის მიუხედავად დუმაში დისკუსია და დუმაში დეპუტატის ყოლა და იქედან შემდეგ აი ამ ქსელების მოძრაობის გახმოვანება საკმაოდ სერიოზული, ასე ვთქვათ, დამხმარე იყო აი ამ წარმომადგენლობითი კულტურის განვითარებისთვის. ეს ყველაფერი ესე ერთი ხელის მოსლიმით ქრება უკვე 1917 წელს, როდესაც რუსეთის იმპერია დაეცა, დაიშალა, შეიძლება უბრალოდ გაქრა და შემდეგ იწყებს დაშლის პროცესს და გაჩნდა ეს სივრცე, რომ რაც აქამდე ლაპარაკი იყო, რაც იცოდნენ, რომ უნდა ყოფილიყო ესე, რაზეც ოცნებობდნენ ეს პოლიტიკური მოძრაობის წარმომადგენლები, ლიდერებიდან დაწყებული ბოლო წევრებამდე, უცებ შესაძლებელი გახდა. მოდი და გააკეთე, უკვე არავინ აღარ გსურდავს და თავისთავად 1917-18 წლისთვის უკვე, როდესაც არჩევნებზე არის ლაპარაკი, აქ ალტერნატივაც კი არის მის, რომ შეიძლება იყოს რაიმე ტიპის არჩევნები რომელიმე ინსტიტუტის, აი ამ 4 ფორმულიანი სისტემის იქით საყოველთაო, ვთქვათ, თანასწორი, პირდაპირი, პროპორციული და ფარული კენჭისყრის იქეთ ალტერნატივაც არ არსებობს, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე ცხადი ფორმულა მაშინდელი ამორჩეველებისთვის და თავისთავად აი ეს აქ ელემენტი პირდაპირობის არის, ვთქვათ, წამყვან პოზიციებზე, იმიტომ რომ მოქალაქე პირდაპირ ირჩევს თავის წარმომადგენელს და არა ვიღაცებზე დელეგირებით შემდეგ ის აირჩევს უფრო უკეთეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამისი პირველი საინტერესო მოთელვა იყო საქალაქო არჩევნები, ანუ რუსეთის იმპერიაში, ასე ვთქვათ,
იმპერიის დაცემის და დროებით ხანაში გადასვლის შემდეგ პირველი ტალღა ახალი ტიპის და სამართლიანი და თანამედროვე არჩევნების ეს იყო საქალაქო თვითმმართველობების არჩევნები, მათ შორის კავკასიაში. გაიზარდა თვითმმართველი ქალაქების ციფრი, იმიტომ რომ მანამდე თუ ნაკლებს ჰქონდა, ეხლა უკვე ჩათვალეს, რომ სხვა მეტი ქალაქი და დაბა ემსახურებს თვითმმართველობას და ეს იყო პირველი, ასე ვთქვათ, პოლიგონი, შეიძლება ითქვას, პოლიტიკური, სადაც ყველა პოლიტიკურმა პარტიამ და მოძრაობამ მოსინჯა საკუთარი ძალა, ესე ვთქვათ, სამართლიან, ღია, კონკურენტუნარიან გარემოში და ეს არის ძალიან საინტერესო. ეს არის 1917 წლის ზაფხული. ესეთი კარიკატურა, რომელიც გვაჩვენებს რამდენად მრავალფეროვანი სპექტრი ჰქონდა უკვე მოქალაქეს ამ დროს თუნდაც თბილისში, რომ ეპოა მისი, ასე ვთქვათ, ინტერესების განხმოვანებელი. აქედან ჩდება, ესე ვთქვათ, თავისუფალ პირობებში წინასაარჩევნო კამპანიის გაგება და წარმოება და ცალკე საკითხია თქვათ კვლევისა და შესწავლის თუ რა ხერხებით და რა ტიპის აგიტაციით და პროპაგანდით და რა მეთოდების გამოყენებით ასე თქვათ იკრებდნენ ეს პარტიები და მოძრაობები ამ მომრჩევლებს. აქ არის თქვათ პლაკატები, აქ არის საღამოების, დისკუსიების გამართვა, მიტინგები, თავისუფალი გამოსვლები, იყო ასე თქვათ პოპულარული ჟანრი მანქანების მობილიზების და ასე თქვათ ქალაქის ქუჩებში ამ მანქანების სიარულის და ასე თქვათ საარჩევნო მოწოდებების დაფანტვის, ანუ აქ უკვე დუხს ცხოვრება. თუ ნახავთ ამის შემდგომ მეორე ნაბიჯი რაც იყო რუსეთის დროებით პერიოდში უკვე დამხსნებელი კრების არჩევნები როცა იწყება, არის რამდენიმე კინოქრონიკა შემორჩენილი, სადაც ჩანს როგორ თოვს ქუჩაში აი ეს საარჩევნო ბარათები და ბიულეტენები, ანუ რამდენად თანამედროვე კულტურაა მაშინ არჩევითობის და ამ დროს არის კიდე რომელიც სამწუხაროდ იდო ღიად YouTube-ზე და მერე წაშალეს რატომღაც კინო ინსტრუქცია ამომრჩევლის. ანუ სადაც არის თავიდან ბოლომდე კინო ფირზე დადგმული და გადაღებული ისევე როგორც დღეს აკეთებს CSGO, რას აკეთებს ამომრჩეველი, როგორ მიდის საარჩევნო უბანზე, როგორ რეგისტრირდება, როგორ იღებს საარჩევნო ბარათს, როგორ შედის მისთვის განკუთვნილ კაბინაში, როგორ ირჩევს სასურველ კანდიდატს, ვის არ უშვებენ საარჩევნო უბანზე, აქ არის თქვათ იარაღიანი ჯარისკაცი, მთვრალი, ასე თქვათ ფსიქიკური პრობლემების მქონე ადამიანი. აქ უკვე აი ესე როგორ თქვათ არის ბუმი და აფეთქება და პირველი ესე თქვათ დემონსტრირება, რამდენად სიცოცხლის უნარიანი და რამდენად თქვათ რეალურია ის, რაზეც აქამდე თუ ლაპარაკობდნენ და თუ წარმოედგინებდნენ და ოცნებობდნენ. საქართველოში აი საქალაქო არჩევნების პირველი არჩევნები 1917 წლის ზაფხულზე კარგად შესწავლილი ვერ ვიტყვით რომ არის, განსაკუთრებით საარჩევნო სტატისტიკებია ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ეს არის ჯერ კიდე, ანუ სულ რამდენიმე თვე არის გასული, რაც თავისუფლება მიიღო, ასე ვთქვათ, ყოფილმა იმპერიამ და მოქალაქეებმა. ქალაქები ამ დროს არის ტრადიციულად მულტიეთნიკური, ძალიან ჭრელი და ეს ასე ვთქვათ პარტიული და სოციალური მოძრაობები მიუხედავად აი ამ ინტერნაციონალური არსიდან მაინც ამ დროს უკვე იღებს უფრო ეროვნულ სახეს, ტრადიციულად არსებობენ ნაციონალისტური პარტიები და ყველა ამ დროს ეძებს როგორ შეიძლება ითქვას ანგარიშობს წინასწარ შეძლებს თუ არა ის გახდეს დომინანტი და როდესაც აცნობიერებენ რომ მაინც ძალთა თანაფარდობა არ არის ისე კატასტროფულად ვინმე სასარგებლოდ, მერე მიდის დიდი პროცესები, ასე ვთქვათ, ბლოკების ჩამოყალიბების, როდესაც გარკვეული პოლიტიკური ძალები ერთიანი, ანუ ბლოკად წარმოდგენილი სიით გადიან არჩევნებში. ანუ ეს საინტერესო კულტურა ჩნდება და არ არის საკმაოდ კარგად, ასე ვთქვათ, გაანალიზებული და დამუშავებული ეს. ამის მომდევნო ეტაპი არის უკვე რუსეთის დამფუძნებელი კრების არჩევნები, რაც ძალიან ხანგრძლივად ჭიანურდება და ძალიან ცუდ პირობებში ტარდება. უკვე ეს არის 1917 წლის მეორე ნახევარი, როცა უკვე ცხადია, რომ კრიზისშია, დროებითი მთავრობა და ბოლო ილუზია და ხსნა არის ზუსტად დამფუძნებელ კრებაზე, აი კრება რუსეთის დამფუძნებელი არჩეული იქნება დაიწყოს მუშაობას და ის გადაწყვეტს და მოაგვარებს ყველა საკითხს. ეს არის 17 წლის შემოდგომა, ეს არჩევნები ტარდება საქართველოშიც თავისთავად და საქართველოს გაყავს, ასე ვთქვათ, რუსეთის დამფუძნებელ კრებაში ყველაზე დიდი ნაწილი, ასე
ვთქვათ, ზომიერი სოციალ-დემოკრატების, ანუ ეგრეთ წოდებული მენშევიკების ძირითადი მასა არის საქართველოს სოციალ-დემოკრატიული მუშათა პარტიიდან, რომლებიც არიან ალტერნატივა ბოლშევიზმის და საერთოდ რუსეთის დამფუძნებელობაში ამ დროს მთავარ პირველ ძალად გადიან სოციალისტ რევოლუციონერები, რომელთაც აქვთ უმრავლესობა, თუმცა ვიცით, რომ პირველ სავეს ხდომაზე დასრულდა 1918 წლის იანვრის დასაწყისში რუსეთის დამფუძნებელი კრების არსებობა, იმიტომ რომ უკვე არსებობს ბოლშევიკური რეჟიმი ოქტომბრის გადატრიალების შემდგომ, რომელმაც მარტივად გარეკა, ესე ვთქვათ, საყოველთაოდ სამართლიანად არჩეული რეალური წარმომადგენლები მთელი ყოფილი რუსეთის იმპერიის, მთელი სივრცის და დაასრულა ყოველგვარი ილუზია, რომ თქვა დემოკრატიულ განვითარებას ის დაუშვებდა აი ამ სივრცეში. ამის უკვე იწყება უკვე ხანა სუფთად, ვთქვათ, ეროვნული, დემოკრატიული, ანუ ნაციონალური სახელმწიფოს, ახალი სახელმწიფოს, საქართველოს რესპუბლიკის შიგნით შენარჩუნების და განვითარების აი ამ წარმომადგენლობითობის კულტურის, რომლის პირველი საფეხური გახდა სამაზრო რეგიონული თვითმმართველობების არჩევა, რომელიც წესით უნდა დაწყებული იყო 1918 წლის გაზაფხულზე, დამოუკიდებლობის გამოცხადებამდე, იმიტომ რომ რეგიონული თვითმმართველობა კავკასიაში და საქართველოში იყო დიდი ხნის ნანატრი რამ, რაც რუსეთის იმპერიამ არ დაუშვა და პირველსავე დღეებში, ესე ვთქვათ, იმპერიის დაცემის სულიდგა დღის წესრიგში, რომ გვაღირსეთ ბოლოს და ბოლოს ეს ერობა, ანუ რეგიონული თვითმმართველობა, მაგრამ არ მოესწრო იმ კატასტროფული ცვლილებების გამო, რამაც მიიყვანა საქართველოს უკვე დამოუკიდებლობის გამოცხადებამდე 1918 წლის 26 მაისს. და ამის შემდეგ უკვე ახალი ძალით იწყება მზადება საერობო არჩევნებისათვის, რომელიც ივლისიდან უკვე იწყება და მთავრდება არა მხოლოდ 18 წელს, არამედ ეტაპობრივად ტარდება, ვთქვათ, 20-მდე მაზრაში უკვე საქართველოს რესპუბლიკის, გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის დეცენტრალიზაციის, ასე ვთქვათ, დიდი ნაბიჯი და ამ დეცენტრალიზაციისთვის არჩევნებიც არ არის ერთიანი, ანუ ყველა მაზრაში ის ხდება ცალ-ცალკე, ან რამდენიმე მაზრაში ერთდროულად, თუმცა შეიძლება დღეებში არ ემთხვეოდეს და ხდება ამისთვის სასურველ პირობებში, ანუ როდესაც ვთქვათ, ამორჩევლების უმრავლესობა შეძლებდა მაგალითად მისულიყო საარჩევნო უბანზე. ამის გამო ბევრ მაზრაში გაიწელა ეს არჩევნები, შედარებით გვიან ჩატარდა, ზოგიერთ მხარეში ომი იყო, განსაკუთრებით სამხრეთ დასავლეთის მიმართულებაზე, აფხაზეთში უფრო გვიან ჩატარდა 1919 წლის გაზაფხულზე და ყველაზე გვიან ჩატარდა ახალციხის და ახალქალაქის მაზრებში, ანუ ყოველთვის მუდმივი ომიანობის რეგიონები, რომელიც იყო. ერობის შესახებ ჩვენ მქონდა გასულ წელს პირველი ნაბიჯი კვლევის, რომ გაგვიანალიზებია ზედადონე აი ამ აქტის, რაც იყო დღევანდელი გადასახედიდან ძალიან თამამი და გაბედული ნაბიჯი, ანუ სრულფასოვანი დეცენტრალიზაცია ქვეყნის, ანუ თითქმის სახელმწიფო მმართველობის უმრავლესი ფუნქციები გადაეცა მაზრებს, ანუ რეგიონებს და ცენტრალურ მთავრობას დარჩა მარტო თავარი საკითხები რესპუბლიკის მართვისა, ეს იყო ფინანსები, ეს იყო საგარეო პოლიტიკა და თავდაცვა. პოლიციაც კი დეცენტრალიზებული გახდა ამ დროს, ანუ სამაზრო და სათემო მილიციას ეძახდნენ ამ დროს, იმიტომ რომ პოლიცია იყო საზღვრელი ტერმინი მეფის რეჟიმიდან გამომდინარე, რეალურად პოლიცია ჩაანაცვლეთ სიტყვა მილიციით, რომელიც არ არის პოლიციის. და ეს სამაზრო და სათემო მილიციები კომპლექტებოდა ადგილობრივი თვითმმართველობების მიერ და იყო ანგარიშვალდებული მათ წინაშე და არა ცენტრალური შინაგან საქმეთა სამინისტროს წინაშე. შინაგან საქმეთა სამინისტროს ჰქონდა მხოლოდ ზედამხედველობის მცირე და სარეკომენდაციო ფუნქციები. თავისთავად ფინანსების საკითხებიც მოწესრიგდა, ანუ რეგიონებს მიეცათ საკუთარი ბიუჯეტების და ასე ვთქვათ გადასახადების ნაწილი მათ განკარგულებაში დატოვების ფუნქცია, ანუ აი ეს ფუნდამენტური ნაბიჯი გადაიდგა, რომ როგორც მაშინ ამბობდა პოლიტიკური სპექტრი და ასე ვთქვათ
ასაბუთებდა რომ ამას ალტერნატივა არ აქვს, დემოკრატიული სახელმწიფო ვერ აშენდება თუ კი თითოეული მოქალაქე არ იქნება ჩაბმული მმართველობაში მის უახლოეს საცხოვრებელ და სამუშაო სივრცეში. და რაც არის ამ რეგიონული თვითმმართველობის რეფორმის და კულტურის მხრივ ძალიან საინტერესო, აქ არის ერთი შედარებით, ასე ვთქვათ, წარუმატებელი რამ, რაც აჩვენებდა, რომ ბოლომდე მზად არ იყო თავისთავად საზოგადოება ესე მოკლე ვადაში რაღაც ეფექტიანი ნაბიჯების გადადგმისთვის. ეს ეხება საფეხურებს და მოდელს თვითმმართველობის. ანუ რეალურად ახალ პირობებში ეს პროცესი უნდა დაწყებულიყო ქვემოდან. ანუ ჯერ უნდა არჩეულიყო პირველი საფეხური, საბაზისო საფეხური თვითმმართველობების, სათემო თვითმმართველობები 2-3 სოფლის კავშირის დონეზე და შემდეგ უკვე მეორე ნაბიჯად უნდა არჩეულიყო სამაზრო, ანუ რეგიონის დონეზე თვითმმართველი ორგანოები. და აქ მოხდა პირიქით, ანუ გამომდინარე მძიმე პირობებისა, რაც იყო, მაშინ ესეხსნიდან რესუბლიკაში ჯერ აირჩიეს სამაზრო დონეზე თვითმმართველობები, რომლებმაც დაასტაბილურეს შედარებით სიტუაცია და შემდეგ გაუხსნეს გზა ქვედა დონეზე არჩევნებს. თუმცა მაშინდელი კრიტიკოსები აღნიშნავდნენ, რომ ამან გამოიღო გარკვეულწილად ცუდი ეფექტი, იმიტომ რომ აშკარად გამოჩნდა, რომ ძალები რეგიონების დონეზე მაინც არ იყო საკმარისი. უმრავლესობა მოსახლეობის მაინც ვერ არის აქტიური, განსაკუთრებით აღმოსავლეთ საქართველოში და მთიან ნაწილებში და ასე ვთქვათ, პოლიტიკური ელიტების მობილიზაცია ყოფნის მხოლოდ რეგიონულ მასშტაბს. ანუ სამაზრო დონეზე, აი ეს არის მაგალითად სენაკის სამაზრო ერობის პირველი სხდომა, პირველმა, რომელმაც დაიწყო მუშაობა 1918 წლის სექტემბერში და აქ ხედავთ რეალურად მაზრის პოლიტიკურ ელიტას, სხვადასხვა პარტიებისაგან წარმოდგენილს. და უკვე თემების დონეზე იყო პრობლემა, რომ აი გამოცდილი უკვე, ასე ვთქვათ, ლიდერობის, წარმომადგენლობის კულტურის მქონე, ასე ვთქვათ, კრიტიკული მასა შედარებით ჭირდა, რომ გაჩენილიყო. არ და მთავარი გამოწვევა სახელმწიფოს ზუსტად ეს იყო, რომ სადაც არის მოსახლეობის უმრავლესობა სოფლებში, სოფლის თვითმმართველობა ყოფილიყო მაქსიმალურად ძლიერი და მობილიზებული, რაც ბევრ, ასე ვთქვათ, თავის ტკივილს მოაშორებდა რეგიონის თვითმმართველობას და უფრო განტვირთავდა მას, რომ უფრო გლობალურ საკითხებზე ყოფილიყო კონცენტრირებული და მერე საბოლოოდ ეს განტვირთავდა ცენტრალურ მთავრობას, რომელსაც მიუხედავად ამ დეცენტრალიზაციისა, მაინც მუდმივად უწევდა, ასე ვთქვათ, დახმარების მიწოდება რეგიონული თვითმმართველობისთვის და შემდეგ მათი გავლის თემებისთვის. და ამან გამოიწვია ის, რომ მაინც მერე საჭირო გახდა მაკოორდინირებელი ორგანოს შექმნა, ეს იყო ერობათა კავშირი, თავისთავად დამოუკიდებელი, ამასრულებელი და ასე ვთქვათ, ცენტრალური ხელისუფლებისგან რეგიონული თვითმმართველობების წარმომადგენლებით შექმნილი ცენტრალური, ასე ვთქვათ, საკოორდინაციო ჯგუფი, რომლის ფუნქცია იყო, რომ აი დაებალანსებინა სხვადასხვა რეგიონების ეს პრობლემები. წერდნენ მაშინ და ცხადი არის, რომ მაგალითად დასავლეთ საქართველოს თვითმმართველობები გურიის, ოზურგეთის მაზრის, თქვათ, სენაკის, იმერეთის, შორაპნის იყო ძალიან ცოცხალი და მობილიზებული და წარმატებული, როცა მაგალითად აღმოსავლეთ საქართველოში ძალიან უჭირდა თიანეთის მაზრის თვითმმართველობას, თქვათ, და ბორჩალოს მაზრის თვითმმართველობას. ანუ ასიმეტრია იყო ძალიან დიდი და ამ ერობათა კავშირის ფუნქციაც იყო ეს, რომ აი სადაც რესურსის ნაკლებობა იყო, იქ დახმარებოდა, თქვათ, რეკომენდაციებით, ინსტრუქციებით, ვთქვათ, ძალი. ხო. ანუ ეს არის, თქვათ, ის, სადაც ყველაზე მკაფიოდ გამოჩნდა აი კულტურა, რამდენად, ვთქვათ, სიცოცხლის უნარიანი და ეფექტიანი იყო გლობალურად, ანუ და მაინც მეტნაკლებად შეგვიძლია, ვთქვათ, სენტიმენტების და გადაჭარბების გარეშე ვთქვათ, რომ ამან აჩვენა, რომ თუ ეხლა გლობალურად არ არის მზად საზოგადოება, ვთქვათ, სრულფასოვანი ჩართულობისთვის, ამ ნაბიჯებმა 1918-19-20 წლის განმავლობაში გააჩინა უკვე საკმაოდ სერიოზული რესურსი, რომ ეს განვითარებულიყო წლების განმავლობაში და უკვე ეს პრობლემა, რომ სოფლის ცალკეულ მოსახლეს უშუალოდ მისი სოფლის ფარგლებში მიიღო მონაწილეობა გადაწყვეტილების მიღებაში და თანამონაწილეობის კულტურა გაჩენილიყო, ალბათ ესეც აღარ იქნებოდა ესე სამნატრელი დღეს. ეს უკვე აღარ არის ისტორიის საკითხი, ალბათობის თეორია. და შემდეგი ნაბიჯი ასევე ძალიან საინტერესო ამ ხრივ იყო თავისთავად უკვე ცენტრალური არჩევითი
ყველაზე მაღალი დონის წარმომადგენლობის დამფუძნებელი კრების არჩევნები. ამაზე საუბარი შორს წაგვიყვანს და არსობრივად ეს უკვე დიდად ახალს არაფერს არ ამბობს, იმიტომ რომ დამფუძნებელი კრების არჩევნები აი ამ სიზნელეების გამო ჩატარდა ყველაზე ბოლოს, თუ არ ჩავთვლით უკვე მეორე ეტაპის საქალაქო არჩევნებს, ან ორწლიანი ვადით იყო საქალაქო თვითმმართველობები 1917 წელს არჩეული შეცვალა 1919 წელს არჩეულმა საქალაქო თვითმმართველობებმა და 18-19 წლის განმავლობაში მიდის რეგიონული თვითმმართველობების არჩევნები და იყო გამონაკლისები ამ ციკლში, რომ ოზურგეთის მაზრამ, ოზურგეთის რაღა იყო, ზუგდიდის მაზრამ ორჯერ ჩაატარა სამაზრო ერობის არჩევნები, იმიტომ რომ ვადაც გავიდა და განსხვავებით სხვა მაზრებიდან, სადაც გადადეს არჩევნები ამ საყოველთაო შეთანხმების მერე, იმიტომ რომ არ ჩატარდა ყველა ერთდროულად და თუ კი ხელახალი არჩევნები დაინიშნებოდა ზოგ მაზრაში სულ 6 თვის არჩეული იყო თვითმმართველობები, ამიტომ გადავადდა 1921 წლისათვის, მაგრამ ზუგდიდში დაუშვეს გამონაკლისი და ესეც აჩვენებს საინტერესო კულტურას რეგიონულ დონეზე პოლიტიკური პროცესების, რომ როცა ეს პირველი არჩევნები იყო ერობის გურიის სოციალ-დემოკრატიულმა ორგანიზაციებმა დააყენეს, ესე ვთქვათ, ინიციატივა, რომ საჭირო იყო ბლოკებით გასვლა ერობის არჩევნებზე, რომ სოციალისტურ იდეის მქონე პარტიებს უფრო სერიოზული ბალანსი მიეღოთ აი ამ ერთმანეთის კონკურენტები არ ყოფილიყვნენ და მეტი ხმოსანი გაეყვანათ, რაც მერე იყო დისკუსიის საგანი და ცენტრალურმა პარტიის, ცენტრალურმა კომიტეტმა სოციალ-დემოკრატიის დაეთანხმა და გასცა ესეთი ინსტრუქცია, რომ რეგიონის დონეზე რომელ პარტიულ ორგანიზაციასაც ექნება ამისრული და ჩათვლის საჭიროდ, რომ სხვა სოციალისტურ პარტიებთან ადგილზე შეადგინოს ბლოკები, კი ბატონო, იმოქმედეთ, იმიტომ რომ ეს თვითმმართველობის არჩევნებია. და მაგალითად, გურია იყო ერთი გამონაკლისი და მეორე შორაპნის მაზრა, სადაც სამი სოციალისტური პარტია, სოციალ-დემოკრატები, სოციალისტ-ფედერალისტები და ესერები გავიდნენ ერთიანი სიით და დიდი უმრავლესობა აი ეს გურიაში მთლიანად მათ აიღეს და შემდეგ დაიშალნენ ფრაქციებად, ასე ვთქვათ, და შორაპანში დიდი ნაწილი აიღეს, მაგრამ ეროვნულ დემოკრატებმაც გაიყვანეს საკმაოდ ესე ვთქვათ, მოზრდილი რაოდენობა საკუთარი ხმოსნების და შემდეგ ისინიც გადანაწილდნენ და ზუგდიდის მაზრაში სამივე არ იყო ბლოკი, იყო ფედერალისტების და სოციალ-დემოკრატების, რომ დაებალანსებინათ დიდი პოპულარობა ესერების. ანუ ამ დროს 1918 წლისთვის ზუგდიდის მაზრაში ყველაზე პოპულარული პარტია ესერები იყვნენ და არა სოციალ-დემოკრატები ან ფედერალისტები. და აი მეტნაკლებად შეძლეს აი დაახლოებით ერთი რაოდენობის დეპუტატების გაყვანა. თუმცა ამანაჩვენა რომ ამას შეიყვანა ეს თვითმმართველობა ჩიხში. იმიტომ რომ არჩევნების შემდეგ მაინც ბუნებრივად სოციალ-ფედერალისტები და სოციალ-დემოკრატები დაშორდნენ ერთმანეთს და აღმოჩნდა, რომ თვითმმართველობაში არის სამი ერთნაირი თითქმის გავლენის მქონე პარტია, რომელებიც არიან ერთმანეთის კონკურენტები და ამ პოლიტიკური ჭიდილის გამო პროცესი ვერ იძვრის და გადაწყვეტილებები ვერ მიიღება და დაიშვა გამონაკლისი, რადგან ესეთ მდგომარეობაში შევიდა რეგიონული თვითმმართველობა, მეორე არჩევნები უკვე ამ ვადაში ჩატარდეს. და ამ არჩევნებმა აჩვენა, რომ მაინც გამოსავალი დიდი არ იყო, იმიტომ რომ ბალანსი კატასტროფულად არ შეცვლილა არც ერთი ამ ცალკე გამოსული პარტიის სასარგებლოდ. და საქალაქო დონეზე ყველაზე კაფეო გამონაკლისი იყო ოზურგეთი, რომელმაც მესამე თვითმმართველობის არჩევნების ჩატარებაც მოასწრო, აი უკვე 1921 წლის თებერვლის ბოლოს, მარტში, როდესაც თბილისი დაცემულია, ბრძოლები მიდის დასავლეთ საქართველოში, გურია არის ფრონტისპირა ხაზი, მაინც საქალაქო არჩევნები ჩატარდა და უკვე მესამე დაირჩიეს, ასე ვთქვათ, საკუთარი საქალაქო თვითმმართველობა. და ამის ფონზე დამფუძნებელი კრება არის, ასე ვთქვათ, უკვე ტოპ მნიშვნელობის საკანონმდებლო ორგანო, რომლის მთავარი ფუნქცია არის გააგრძელოს საპარლამენტო დონეზე კანონების შემუშავება და მიიღოს კონსტიტუცია, რაც დაასრულა მან 1921 წელს, 21 თებერვალს. და აქაცარეკლილი იყო ის სპექტრი მთელი, ასე ვთქვათ, პარტიული მრავალფეროვნების და ძალთა თანაფარდობის, რომელიც არსებობდა რესუბლიკაში, თუმცა რეგიონულ დონეზე პარტიული მრავალფეროვნება იყო უფრო და საქალაქო, რადგან გაანალიზებული არა გვაქვს, ვერ ვიტყვი ვერაფერს, მაგრამ საქალაქოშიც არანაკლებ, ანუ
მეორე ან შეიძლება თუ სხვანაირად შევხედავთ, უფრო მთავარ დონეზე პარტიული მონაწილეობა და მრავალფეროვნება იყო გაცილებით უფრო ფართო და დაბალანსებული, ვიდრე ტოპ მნიშვნელობის საკანონმდებლო ორგანოში, რაც გამოწვეული იყო არჩევნებზე, ალბათ უკვე წინასაარჩევნო კამპანიაზე ვინეფრობილიზებული იყო და უკვე აი ამ საარჩევნო სისტემამ, რომელიც იყო პირდაპირ და პროპორციული და უკვე მთელმა რესპუბლიკამ აირჩია ერთ საკანონმდებლო ორგანოს, სადაც აი ეს თქვა ძალთა თანაფარდობის სტატისტიკა ცოტა არ იყო შეიცვალა. ეს შეიძლება ითქვას ზოგადად და ხედავთ ალბათ რომ აი უკვე 1 საუკუნეა გასული და ჩვენთვისაც ეს ფოტო და ეს ადამიანები არაფერს არ ნიშნავდა, სანამ სათითაოდ არ გამოვიკვლიეთ ვინ არის, რა ცხოვრების გზა გაიარა, ვიდრე გახდებოდა დამხნეველი კრების დეპუტატი ან უმაღლესი წარმომადგენელი მაშინდელი რესპუბლიკის საზოგადოების და ანუ დღეს უკვე ეს გვაძლევს უფრო მკაფიოდ საშუალებას უფრო მკაფიოდ წარმოვიდგინოთ მაშინდელი პოლიტიკური კულტურა ჩვენ საზოგადოების თავისთავად ეს დამხნეველი კრება არის მაგალითი ეროვნული მრავალფეროვნების თითქმის საქართველოში მაშინ ცხოვრები ძირითადი ეთნიკური ჯგუფების და ერების წარმომადგენლები ერთი მაინც იყო ამ დამხნეველ კრებაში არჩეული და არჩეული არა იმიტომ რომ ესე იყო ანუ ამ კვოტა როგორც ასეთი არ არსებობდა უბრალოდ სოციალ-დემოკრატიულმა პარტიამ დააკომპლექტა სია ისე რომ ყოფილიყო თქვა ჯანსაღი და მე მაინც ფიქრობ რომ მაინცა და მაინც თვითმიზანი ეს მრავალფეროვნება არ ყოფილა მაგრამ საბოლოო ჯამში გამოვიდა რომ ისეთ ჯანსაღი მოდელი შეინარჩუნეს რამაც აჩვენა რეალობა და ამაზე ერთ-ორ სიტყვას ვიტყვი და დამატებით ქალთა თანამონაწილეობის კუთხით ეს იყო ერთ-ერთი ალბათ საამაყო რამ საიდანაც დაიწყო ზოგადად ინტერესი პირველი რესპუბლიკის პოლიტიკური კულტურის მიმართ, იმიტომ რომ 5 დეპუტატი ქალი იყო წარმოდგენილი და საქართველოს დამხნეველ კრებაში და 5 სულ იყო 130 დეპუტატი. და მაშინ ქალები საკანონმდებლო ორგანოში არიან ევროპის სულ რამდენიმე ქვეყანაში, თუ ზუსტად მახსოვს ფინეთში და დიდი ბრიტანეთში ამ დროისთვის. თვითმმართველობის არჩევნებმა ხო, და 5 სოციალ-დემოკრატიული პარტიის წარმომადგენელი იყო, თუმცა ყველაზე, ასე ვთქვათ, გენდერულად დაბალანსებული შეიძლება ითქვას იყო მაინც სოციალ-ფედერალისტთა პარტია, რომელსაც ყველაზე მეტი კანდიდატი ყავდა საარჩევნო სიაში ქალები და დაშნაკეთა პარტია, ანუ სომხური რევოლუციური ფედერაცია, როგორც ესეთი პარტია, რომელსაც სულ 12 კანდიდატი ყავდა სიაში და აქედან მე მგონი 3 იყო ქალი, ანუ პროცენტულად თუ შევხედავთ, ყველაზე ასე ვთქვათ, ემანციპირებული ეს პარტია გამოდის. და რატო ვამბობდი ახლა თვითონ აი ამ საარჩევნო მოდელზე? ჩვენ თითქმის არანაირი წარმოდგენა არ გვაქვს სამწუხაროდ რა ხდებოდა ამ პარტიებს შიგნით წინასაარჩევნო პერიოდში, როგორ დააკომპლექტეს მათ საარჩევნო სიები და რა გზით ხდებოდა ეს. ამისი ერთადერთი მიმანიშნებელი არის ყველაზე გავლენიანი სოციალ-დემოკრატიული პარტია, როდესაც ხედავ რომ როდესაც იბეჭდება მისი საარჩევნო სიები, ასე ვთქვათ, წინასაარჩევნო პერიოდში მათ გამოცემებში ჩანს რომ ეს სია იცვლება. ანუ ხდება გადაადგილება ნომრების მიხედვით ან ვიღაც ხრება ახალი ანაცვლებს მის ადგილს. ეს ერთი. მეორე, მე რაც აჩენს ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, კითხვას, სხვა მომდევნო პერიოდში ეს დეპუტატები წერენ უცნაურ ფრაზებს, რომ მე არჩეული ვიყავი დამფუძნებელ კრებაში, მაგალითად შორაპნის მაზრიდან, თქვათ ახალციხის და ჩვენ ვიცით რომ ეს იყო ეს პირდაპირი არჩევნები, აი რაში გამოიხატება აი ეს, ეხლა ვერ ვიტყვით რომ ეს ადამიანები რაღაცა ვერ ხვდებოდნენ როგორ იყვნენ არჩეული ამ კრებაში, ანუ სავარაუდოდ ხო, ეს იყო როგორც ჩანს შიდა პრაიმერის ტიპის პროცესი სოციალ-დემოკრატიულ პარტიაში, როდესაც პარტია გეგმავდა რომ მაქსიმალურად შეერჩია ყველა იმ რეგიონში, სადაც მისი ქსელია განვითარებული, ის კანდიდატები, რომელიც ხმებს აიღებს იქედან. და აი სამაზრო ორგანიზაციის დონეზე ხმათა უმრავლესობით ან ამ შემდეგ კომპლექტებოდა ეს, ასე ვთქვათ, კანდიდატთა სიები. სავარაუდოდ ამ პროცესს ქონა ადგილი. ეს ვერ ხერხდება ამ პროცესის დანახვა
პრესაში, იმიტომ რომ პრესაში ესეთი პროცესი მაშინ არ გამოდის, თუმცა არის შანსი ეს დაინახოს კვლევარმა საარქივო ფონდში სოციალ-დემოკრატიული პარტიის ამ პერიოდის, რომელიც ნაწილობრივ დარჩა აქ ოკუპაციის შემდეგ და დღემდე არის ეროვნულ არქივში, თუმცა ამ კუთხით არავის არ უმუშავია და ზუსტად ამ პრინციპის გამო მოხდნენ, ასე ვთქვათ, ამ ერების წარმომადგენლები საარჩევნო სიაში, იმიტომ რომ ისინი იყვნენ იმ მაზრებიდან, სადაც ეს ასე ვთქვათ, ეთნიკური ჯგუფები თუ ერები იყვნენ დომინირებული და მათ შორის ქალები, როგორც გარკვეული, ასე ვთქვათ, მხარის ყველაზე აქტიური, ცნობილი და მასასთან ახლოს ყოფილი პოლიტიკური ლიდერები. ეს შეიძლება ითქვას დამხსნებელ კრებაზე და ბოლო რაც მინდა დავასრულო, მე მგონი ძალიან ბევრი ვილაპარაკე დაპირების მიუხედავად. არის ერთი საინტერესო იდეა, რითაც შეგვიძლია დავამთავროთ და ვაჩვენოთ, რომ როდესაც წერდა თქვი, რომ აი ალტერნატივა პირდაპირ და ასე ვთქვათ, პროპორციულ და პირდაპირ პროპორციულ მოდელს არ ქონია. ამის ფონზე არის ძალიან საინტერესო ერთი იდეა, რასაც ჩვენ თვითმმართველობის აი ერობების კვლევისას წავაწყდით. ეს არის დიომიდე თოფირიძე, ძალიან ძველი სოციალ-დემოკრატი, ძიმეწონიანი, გავლენიანი პოლიტიკური ფიგურა მათ შორის, მეცნიერი, ეკონომისტი, ძალიან ასე ვთქვათ, საინტერესო პიროვნება ამ მხრივ, იყო დამხსნებელი კრების დეპუტატიც და 1920 წლიდან იყო ქუთაისის ქალაქის თავი პარალელურად. და ძალიან აქტიურად იყო ჩართული აი ამ საკანონმდებლო მუშაობაში და თვითმმართველობის საკითხების მიმართულებითაც და 1920 წლისთვის მან დაბეჭდა ერთი საინტერესო სტატია, რასაც ქვია კომუნალური სახელმწიფო, სადაც ის ასე ვთქვათ, SS ფორმატში, პოლიტიკური SS ფორმატში ავითარებდა შემდეგ მსჯელობას, რომ აი ვაკვირდებით უკვე 1917 წლიდან ჩვენ საარჩევნო გამოცდილებას, ეს ბევრი არ არის, მაგრამ რაღაც დასკვნების საკმარისია, პარალელურად ვიცით რა ხდება დასავლეთ სახელმწიფოებში ამ მიმართულებით. თან ის არის სოციალ-დემოკრატი და აი ამ იდეების ზეგავლენას განიცდის და მან დააყენა ესე მოკლედ რო ვთქვათ, ძალიან საინტერესო იდეა, რომ ვთქვათ, ამ დროს უკვე დამხსნებელი კრება მიდის დასასრულისკენ, ასრულებს უკვე კონსტიტუციაზე მუშაობას და იციან, რომ 21 წელს კონსტიტუცია იქნება მიღებული და უკვე კრება უნდა დაიშალოს, ჩატარდეს ახალი არჩევნები და ეს იქნება არა დამხსნებელი კრება, არამედ პარლამენტი, უკვე ახალი სრულფასოვანი რუტინული საკანონმდებლო ორგანო. და თოფურიძე გამოთქვამდა ესეთ იდეას, რომ პარალელურად ემთხვევა ამ პერიოდს საქალაქო და რეგიონული თვითმმართველობების არჩევნები. და ხო არ ჯობდაო, რომ ვთქვათ, ხედავთ ახლა როგორ ჩაიარა ამ წინაარჩევნებმა. პირველ რიგში რომ დაემთხვეს ამ არჩევნების თარიღები ერთმანეთს, რომ მოქალაქეებმა ერთდროულად, რადგან გვაქვს ამის საშუალება აირჩიონ თქვათ საქალაქოც, რეგიონულ დონეზეც და პარლამენტის დეპუტატებიც და ხო არ გავაკეთოთ ესეთი რამეო, რომ ეს პროცესი დაიწყოს ქვემოდან და ფართოდ. თემებმა აირჩიონ თავიანთი წარმომადგენლები, თემთა წარმომადგენლებმა აირჩიონ საკუთარი, ვთქვათ, შემადგენლობიდან რეგიონული და საქალაქო თვითმმართველობის წარმომადგენლები და შემდეგ მათ აირჩიონ თავიანთი წარმომადგენლებიდან ცენტრალური საკანონმდებლო ორგანო. ძალიან დამეთანხმებით საინტერესო, საკამათო და უცნაური იდეა. თუმცა თოფურიძე ამ თავის სტატიაში არგუმენტებით ასაბუთებდა, რატომ შეიძლება იყოს ეს კარგი. ესეთი არ არის არსად, მაგრამ ხო არ ვცადოთ. და ამაში გამოიხატება მისი აი ეს ფორმულა კომუნალური სახელმწიფოს, იმიტომ რომ თუ კი უნდა დაეფუძნოს ეს მასას და თითოეულ მოქალაქეს დონეზე უნდა დავიდეს, ანუ ეს არის უკვე გარანტი იმისი, რომ სუპერლეგიტიმურია ცენტრალური ჯგუფი, იმიტომ რომ ქვედა დონიდან მოდის თითოეული მერე ზედა დონის წარმომადგენელი. ამაზე იყო დისკუსია, ეს ბოლომდე ვერ მივყევით ამ დისკუსიის შესწავლას და სამართალმცოდნეების ისტორიკოსების საინტერესო შეიძლება იყოს დაკვირვება. ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი, რაც ისმოდა, რომ აზრი საინტერესოა, საკამათოც არის, მაგრამ მოდი რა ჯერ რეალობაში ნუიფიქრებთ ამას, იმიტომ რომ ცოტაც დავიცადოთ ჯერ რაც გვაქვს იმას მივეჩვიოთ. მაგრამ ამ თოფურიძის ამ იდეას ხარს უჭერდა ერთი საინტერესო ელემენტი, რომ როცა შეხედავ იმდროინდელი
დამფუძნებელი კრების შემადგენლობას საქალაქო თვითმმართველობების და სამაზრო თვითმმართველობების დეპუტატების რიცხვს იმის მიუხედავად, რომ ყველა ზუსტად ეხა დამფუძნებელი კრების და ერობათა თვითმმართველობების ნაწილის გარდა სახელების და გვარების დონეზე არ არის აღრიცხული და გაერთიანებული, მაინც არის ესეთი პროცესი, რომ დამფუძნებელი კრების დეპუტატები პარალელურად არიან საქალაქო თვითმმართველობების დეპუტატები, არა ყველა, მაგრამ საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაწილი და მათი საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაწილი ასევე არის სამაზრო თვითმმართველობის დეპუტატი. ანუ მაინც რეალობაში ეს ესე იყო, რომ აი ეს თქვათ გადაფარვები ამ თვითმმართველობის და თქვათ არჩევით ორგანოებს შორის არსებობდა და ეს დაშვებულიც იყო იმ პირობით, რომ ვინც არჩეული იყო პარალელურად სხვადასხვა ორგანოებში, შეიძლებოდა ეს და მთავრობის წევრიც კი შეიძლება ყოფილიყო დამფუძნებელი კრების დეპუტატი, აღმასრულებლად ემუშავა იმ პირობით, რომ ხელფას მარტო ერთგან აიღებდა. თუ მინდა ხუთგან ყოფილიყო არჩეული ან დანიშნული, მარტო ერთ ხელფას იღებდა. ეს მასე იყო დამოკიდებული. და აი ეს არის ზუსტად ეს დავიწყებული ელემენტი, რომ რამდენად ღია და ესე თქვა თავისუფალი გარემო იყო და საინტერესო პროცესები მიდიოდა და როგორ ედგა ამას ფონად ის გამოცდილება თუ რამაც მოიტანა და შესაძლებელი გახადა რესპუბლიკის დაფუძნება მაშინ და დავამთავრე ბოლო მაგალითით დემონსტრირების წარმომადგენლობითობის კულტურის. ეს მოხდა შემდეგ ოკუპაციის შემდეგ, როდესაც 1922 წლის თებერვალში საოკუპაციო რეჟიმმა გადაწყვიტა ლეგიტიმაციის გათამაშება. ანუ მოხსნა იმ საკითხის, რომ ყველა მას უყურებს და აღიქვამს როგორც ოკუპანტი ძალის მიერ შემოყვანილ რაღაცა თვითგამოცხადებულ მმართველ ჯგუფად და ჩაეტარებინა საბჭოების არჩევნები. ანუ ეს უკვე საბჭოთა მოდელით არჩევნები მოეხდინა და ახალი მთავრობა საბჭოთა საქართველოს ლეგიტიმური გამოსულიყო. რასაც აი მოწინააღმდეგე, ანუ დამოუკიდებლობის მომხრე პარტიებმა თავისი ძალების მობილიზებით დაუპირისპირეს ბოიკოტის ტაქტიკა. და ამ ტაქტიკამ იმუშავა, ანუ ესეც ციფრების დონეზე შესასწავლი არის, თუმცა გვაქვს ამის წინაპირობები და აი თვითმმართველობის და ჩართულობის კულტურას აჩვენებს ზუსტად ის, რომ ოკუპაციისთანავე განადგურდა სამაზრო თვითმმართველობები და საქალაქო აერობები და ქალაქის საბჭოები აღარ არსებობს მანამდე არჩეული და როდესაც ეს ბოიკოტი ჩატარდა და რეალურად ჩავარდა საბჭოების არჩევნები, ამის შესახებ წერილობითი ანგარიშები რაც გვაქვს გაგზავნილია ერობების მიერ, ერობების ხმოსნების მიერ არალეგალურად საზღვარგარეთ მთავრობისთვის როგორც ანგარიში, რომ ბოიკოტი ჩავატარეთ და არჩევნები აი ესე ჩავარდა, რომ იქ 5 კაცი მივიდა საარჩევნო. ხო. ანუ ეს აჩვენებს რამდენად ეს მაინც გრძელდება ეს თქვათ ინსტიტუციების არსებობა იატაკქვეშეთში. და ანუ ესეც არის ელემენტი იმისა, რომ არჩევნებში სადაც რომელსაც ატარებდა საოკუპაციო ძალა, სადაც აკრძალული ქონდა მოსახლეობის საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაწილის მონაწილეობის მიღება კლასობრივი ესე თქვათ დოგმატების გამო და ზოგადად მიუღებელი იყო ოკუპირებულ ქვეყანაში ოკუპანტის მიერ ესეთი არჩევნების ჩატარება, მოსახლეობამ უმრავლესობამ მაინც ბოიკოტის ტაქტიკით უპასუხა და როგორც აღნიშნავენ მაშინ რევკომმა დაიზღვია თავი ამ მარცხის გადასაფარავად იმით, რომ იშვილა ბრჭყალებში მე-11 არმია და სხვა საბჭოთა არმიის ნაწილები, რომლებიც იდგნენ საქართველოში ამ დროს და მისცა მათ უფლება არჩევნებში მონაწილეობის და ახალი საბჭოები და მთავრობა აირჩია მისივე საოკუპაციო ძალამ.